კოალიცია ერთლოვნება საზოგადოების უფლებებისათვის თავმჯდომარე მიხეილ ანდრულაძემ ორგანიზაციის სხვა წევრებთან ერთად რეგიონებში გასვლა და საზოგადოებასთან შეხვედრა დაიწყო. მასთან ერთად იმყოფებოდა ბატონი გურჯაბურდულიც, რომელიც ამ ორგანიზაციის საპატიო წევრია. ისინი პირველად ახალციხეს ესტუმრნენ. მოელოცეს საფარის მონასტერი, რის შემდეგაც მიწვეულები იყვნენ რაბატის ციხეში გამართულ კონცერტზე ლეგენდარული ივერიის მონაწილეობით. ბატონი გურჯაბურდული! ფილოსოფიის საზოგადოება არა სამთავრობო საზოგადოება ერთსულების თავმჯდომარე და დახლობ ბატონი მიხეილ ანდრულაძე თავისი პერსონით. ჩვენთვის დიდი პატივია დღეს ამ ღირსშესანიშნავ მიწა-წყალზე ასეთ საზეიმო ვითარებაში მონაწილეობის მიღება. ჩვენ როგორც ერთსულოვნება საზოგადოების უფლებებისათვის არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები დღეს ჩამოვედით ახალციხეში, რამეთუ ჩვენი საერთო ტრადიცია რეგიონების საკითხებთან დაკავშირებით, საერთოდ ხალხთან ურთიერთობის საკითხებთან დაკავშირებით, ყოველთვის იწყებოდა ამ მიწა-წყალედან, ამ რეგიონიდან, ამ ქალაქიდან და დღესაც ჩვენი ახალი თემატიკა, ესე ვთქვა, ჩვენი რეგიონალური ოფისების მონახულება დავიწყეთ ახალციხის რაიონული ოფისის პირველადი ორგანიზაციის შეხვედრით. ჩვენ ხვალ გვაქვს დანიშნული მათთან, ესე ვთქვა, შეხვედრა, სადაც განიხილება ამ ხნის განმავლობაში ჩატარებული ღონისძიებები, ჩატარებული თემატური მოკვლევები, ასევე განიხილება ამ ხნის განმავლობაში ჩვენს ორგანიზაციაში გაწევრიანებულთა წევრთა რაოდენობა და მათი ვითარება, მდგომარეობა და დაისახება მომავალი გეგმები, რომელიც განიმცოვა მთელი საქართველოს მასშტაბით. დღევანდელი კონცერტის ინიციატორი გახლავთ ის შესანიშნავი საზოგადოება, რომელიც არის დღეს ჩვენი მასპინძელი და ვინაიდან იყო ძალიან დიდი სურვილი იმისა, რომ შემდგარიყო კონცერტი სწორედ იმ შემადგენლობით, რომელიც დღესაც არის წარმოდგენილი, ჩვენ ძალიან დიდი სიამოვნებით დავთანხმდით, იმიტომ რომ ერთადერთი მიზანია, მაგრამ ალბათ ყველაზე კეთილშობილური, ის რომ ქართული სულისკვეთების, ქართული ხელოვნების წინსულას ჩვენი მოკრძალებული ხელოვნებით კიდევ ერთი ბიძგი მივცეთ და გვაქვს შესაძლებლობა, რომ ესეც შესანიშნავ საზოგადოებას შევხვდეთ აქ. მეორე დღეს კოალიცია ერთსულოვნების ლიდერი ახალციხის რეგიონალურ ოფისს ეწვია, სადაც მომავალ გეგმებზე ისაუბრა. ჩვენ გვეკისრება დიდი მოვალეობა და ეს მოვალეობა არის რიგარეში საპარლამენტო არჩევნებში ნამდვილი არჩევნების ჩატარების. მოკლედ, ჩვენმა გუნდმა შეიმუშავა სერიოზული პროექტი, რომლის მიხედვითაც შესაძლებელია გაყალბების გარეშე ჩატარდეს არჩევნები. ამას გარდა რეგიონალური ოფისის წევრებმა ლიდერისგან დავალებებიც მიიღეს. საქართველოში არის 3500 უბანი, საარჩევნო უბანი. თითო უბანზე სუცოტა 2 დამკვირვებელი უნდა ყავდეს. ესე იგი 7000 ჯარისკაცი უნდა შევკრიბოთ ამ ზაფხულში მთელი საქართველოს მასშტაბით. კოალიცია ერთსულოვნების თავმჯდომარის მიხეილ ანდრულაძის განცხადებით, ისინი გააგრძელებენ რეგიონებში სიარულს და გაეცნობიან ყველა არსებულ პრობლემას.